მოგესალმებით. 24 თებერვალს გვექნება სავსე მთვარეობა ქალწული თევზების ღერძზე 16 საათსა და 32 წუთზე. ამ დროს ქალწულის ზოდიაქოს ნიშანში მოძრაობს მთვარე. ემოციურად დაძაბული სავსე მთვარეობა იქნება იმ კუთხით, რომ სატურნი მზედა. მერკურის შეერთება ოპოზიცია მთვარესთან ეს რთულ გარემოებებს წამოწევს. შესაძლებელია მეტი ვალდებულებები, პასუხისმგებლობის აღება მოგვიწიოს საკუთარ თავზე, ეცადეთ მეტი პრაგმატულები, დეტალებზე იყოთ ორიენტირებული ამ პერიოდში. ილუზორული მიდგომები, ოცნებები და თვითმოტყვება ნამდვილად არ გამოგვადგება. შესაძლებელია წამოწიოს ჯანმრთელობის პრობლემები, მოერიდეთ დეპრესიულობას, ტანჯვისკენ მიდრეკილებას, იშებს მეტად მიაქციეთ ყურადღება თქვენს ყოველდღიურ საყოფაცხოვრებო საკითხებს. ფრთხილად იყავით საჭესთან, ნუ მიიღებთ ზედმეტ სითხეს, მათრობელა საშუალებებს, ასევე ნარკოტიკულ საშუალებებთანაც იყავით ფრთხილად. სავსე მთვარეობის წინა და მომდევნო პერიოდი განსაკუთრებით აქ ყველა ფრთხილად უნდა გავიაროთ. რაც შეეხება წმენდებს, აქ ძალიან კარგია მოიშოროთ უსარგებლო ნივთები, ასევე ტოქსიკური ადამიანები, მიიღეთ კონტრასტული შხაპი, გაწმინდეთ თქვენი გარემო სურნელოვანი ჩხირებით ან დაფნით ან სარკმეველით. რაც შეეხება ზოდიაქოს ნიშნების ზოგად დახასიათებას, მე აქ ღერძულად განვიხილავ ნიშნებს. ვერძების სასწორები, ვერძებისთვის თქვენთვის აქ დაბადების წინა პერიოდია, რაც მეტ იმპულსურობას, ფეთქებადობას, შესაძლებელია გამოიკვეთოს დეპრესიულობის ალბათობები, ნერვიულობები. სასურველია ეს სავსე მთვარეობა როგორც სასწორებმა, ასევე ვერძებმა. ტოქსიკური ადამიანები მოიშოროთ, გამოვთქვიდეთ მიჯაჭული მდგომარეობიდან, სიფრთხილე მოშურნე ადამიანებთან, გაუფრთხილდით ჯანმრთელობის საკითხებს, მეტად გამოიყენეთ ამ პერიოდში სიმშვიდე, კარგია მედიტაციები და ზრუნვა საკუთარ ჯანმრთელობაზე. კუროები და მორიელებისთვის თქვენთვის შესაძლებლობების და შანსების პერიოდია იმ კუთხით, რომ სასიყვარულო ურთიერთობების მოგვარება შეგიძლიათ ამ პერიოდში, შვილებთან პრობლემური ურთიერთობების დალაგება, მეგობრებთან ერთად ერთიანი პროექტების მოსაგვარებლად. იდეალური პერიოდი იქნება, პრაგმატულად მოიყვანოთ თქვენი საკითხები და მეტი კონკრეტულობა მისცეთ მას და მიიღოთ ძალიან კარგი გადაწყვეტილებები ამ კუთხით. რაც შეეხება ტყუპები და მშვილდოსნებისთვის, თქვენთან საჭიროა სიფრთხილე იმ კუთხით, რომ აქ ტყუილების თვითმოტყუების ალბათობები ძალიან მაღალია, გაღიზიანება იმატებს თქვენთან. სიფრთხილე იქნება საჭირო როგორც სამსახურში, ასევე ახლო გარემოსთან, როგორიც არის ოჯახი. გაუფრთხილდით აქ თქვენ საყვარელ ადამიანებს, ნუ იკამათებთ, რადგან ამის ალბათობები ძალიან მაღალია. კიჩხიბები და თხისრქებისთვის თქვენთვის კონტაქტები, მგზავრობა, გადაადგილებები, ეს თემები იქნება აქტუალური, ვისაც დაგეგმილი ჰქონდათ ეს საკითხები. სავსე მთვარეობის შემდეგ შესაძლებელია გამოიყენოთ თქვენ და სასიკეთოთ და დაალაგოთ ის თემები, რაც აქამდე გაწუხებთ. ნათესავებთან, დაძმებთან პრობლემების მოსაგვარებლად, ვისაც სწავლა ჰქონდათ მაგალითად დაგეგმილი, მეტი პრაგმატულობა და პრაქტიკულად მიუდეკით ამ საკითხებს და გამოიყენეთ ეს პერიოდი. ლომები და მერწყულები, თქვენთან ფინანსური საკითხები იქნება აქტუალური, როგორც ვალების სესხები, ბიზნეს საკითხები, სადაც მეტი პრაგმატულობა და დეტალებზე მუშაობა მოგიწევთ ამ პერიოდში. არ არის სასურველი ვალის აღება და ასევე ექსტრემალური გადაწყვეტილებები. ქალწულები და თევზებისთვის სავსე მთვარეობა ხდება თქვენს ღერძზე, რაც ძალიან გაუწონასწორებელ და ემოციურად დაძაბულ გარემოებებს შექმნის, როგორც ურთიერთობებში, ურთიერთობას ვგულისხმობ როგორც პირადი, ასევე საქმიანი კუთხით. აქ გააქტიურდებიან მტრები, იყავით ძალიან ფრთხილად მოშურნე ადამიანებთან, სერიოზულ გადაწყვეტილებებს ნუ მიიღებთ ამ პერიოდში. ასევე ფრთხილად იყავით ემოციურ დისბალანსთან. დიდი მადლობა ყველას და წარმატებები. შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი გვერდი და დამილაიკოთ.